ვიცი მე ალიონზე და არა ღამის შოუში, მაგრამ დღეს დაუშვით გამონაკლისი და ამიტომ ჩვენი სტუმრები არიან გადაცემა ტოროლების წამყვანები ლულუ კახიანი, მზია შარაშიძე და კატო კვიციანი. აპლოდისმენტები შედეგებო. Მოგესალმებით, გოგონებო. გამარჯობა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენთან გადაცემაში. ძალიან გაგვიხარდა, მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ და აქვე ვიტყვი, რომ არაჩვეულებრივ ფორმაში ხართ სამივე. დიდი მადლობა. საოცრად გამოიყურება. დიდი მადლობა. ტოროლები იყო 2000-იანი წლების დასაწყისის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული ახალგაზრდული გადაცემა, ხო ესე? მე მგონი ერთადერთი. ერთადერთი, კი ბატონო, კარგი, მე ბოდიში. მე მგონი დღემდე. დღემდე ახსოვს ისეთი იყო. ფაქტია. Იმდენად კარგი გადაცემა იყო, რომ მაგ პერიოდში ტელევიზორების მოპარვა გახშირდა სხვათა შორის, იცოდით? არ ვიცოდი, ჩვენი გადაცემების პოპულარობა. კი, იმიტომ რომ ვისაც არ ქონდა ტელევიზორი, რომ ეყურებინა, სხვას პარავდნენ, რომ მე თვითონ ოჯახში ენახათ გადაცემა. გოგოებო, ჩვენც რო ეყურებინა. რამდენი წული შეგიტანეთ, რომ ტელევიზორები ოჯახებს იცვლიდნენ, კი ბატონო. ტოროლები რატომ დაარქვით? ანუ ვინმე ხომ არ თქვა რომ მოდი სპილო დავარქვათო, სპილო არა, ტოროლაო და უი უი ტოროლა кайაო და ტოროლაო. აა, ნახე როგორ იყო ჩვენ რადიო ეთერი თქონდა ღამით რა და ისე გამოდიოდა რომ თან ბევრი მოძრაობა არ გვჭირდებოდა რა, რომელ სართულზე იყო ტელევიზია, აღარ ვიცი. მე-12 რადიო. ბოლო სართულზე იყო. ხო, და იქვე ჩავირბენდით ღამენათები, შევიდოდით ყავიჭიკით ბუებით. და შემდეგ უკვე გადავდიოდით ტოროლას ამპლუაში. ამპლუაში, ესე იგი, თო მაქედან გამომდინარე. კი ბატონო. სხვათაშორის ბევრმა დღეს ცნობილმა ტელესახემ გადაცემაში აიდგა ფეხი, ხო? ეხ მაგალითად მაყურებელს ვასიკო დიშვილი გვახსოვს, აი პატარა სიამხელა. მე არ მახსოვს, მაგრამ გელასა ხო გახსოვს ვასიკო ამხელა პატარა? გელა გახსოვს? თმა ხუჭუჭა ვასიკო, ქერა. ცისფეთვანა. აი გელაც ჩვენ სართულზე მოძრაობდა ხო? რა შევდი, რომ მოძრაობდი გელა? გვაკონტროლებდა. ამას ამღერებდი ხოლმე? აჰ. მაგ თემას დავუბრუნდებით. დილის გადაცემა ტოროლების წამყვანები იყავით. ისეთი პოპულარული იყო სხვათაშორის ეს გადაცემა, რომ აი დილით ადგომა ხალხს თქვენ მიაჩვიეთ სხვათაშორის, ესეც უნდა ითქვას და ამაში დიდი წვლილი გაქვს. აი რაც ჩვენი გადაცემა აღარ არის, მას მე გადაეჩვია ხალხი. გადაეჩვია ხალხი, კი ბატონო. დილა ადრიან კაცშილიც არის ხო? კი, ეხა დილა ადრიან გაგვაღვიძა იმან ილია თოფურიამ და მერავდვალიშვილმა ჩხუბი რო ქონდათ იუნესკოში რა და პირველი გაღვიძება იყო დილი თქვენს შემდეგ ეგ რაღაცამ რო ერთად ერი გაგვაღვიძა. იღვიძებდნენ და სხვათაშორის ბავშვების სკოლას აცდენდნენ ხოლმე. ტოროლების. ტოროლების. კი ბატონო. გავისაუბროთ ახლა თითოეულ თქვენთანგანთან, დავიწყოთ მზიასგან, მზია. ესე იგი, ტელევიზიამდე როგორც ახსენე, მუშაობდი რადიოში და ნათქვამი გაქვს მზია რადიოსთვის არისო შესაფერისის სახელი და ლუკა დამარქვესო. აჰა, მე თვითონ დავირქვი ლუკა მაშინ. აა, შენ თვითონ დაირქვი ლუკა. ლუკა შესაფერისი იყო, ხო? ანუ რადიოსთვის. ხო, იცი, ჩემი აზრით არისო შესაფერისი, მაგრამ დავირქვი კი არა. შემთხვევით მოხდა ეს. აა, მივედი რადიოში და ძალიან უცბად მიმიღეს და მითხრეს რომ ეთერში უნდა დამჯდარიყავი და მზია რაღაცა არისო ესეთი DJ-ისთვის შესაფერისის სახელი და მოიფიქრე, რა მე სახელებს ვერ ვიგონებ. საერთოდ და კაი მეთქი მოვიფიქრებ სამშაბათს მახსოვს ძალიან კარგად რომ ეთერში უნდა გავსულიყავი და რომ მივედი არ მქონდა არაფერი მოფიქრებული და უკვე ეთერში შესვლამდე რომ მკითხა ვაჟამ ჩვენი დირექტორი ვინც იყო ტექნიკური მოიფიქრეო რა მეორე კი მეთქი მოვიფიქრე თქოდა გვერდით იდო სიუზან ვეგას დისკი და მეორე სიმღერა იყო ლუკა my name is ლუკა არის ესეთ და ლუკას დავირქვა თქოდა მე მგონია რომ ხუმრობდა კომენტარ ამომძახა რაცია რო ქონდა ხო გახსოვთ ის რაცია რაციებიც აუბრობდი კიო მაგრამ მეტაზე ვიყავით ჩვენ და დირექტორი პირველზე. ხო, ჩავძახე მეთქი ლუკა ვარ თქო და ძალიან кайო და აი იმის მერე გავხდი და მე რადიოდან ტელევიზიაშიც გადამყვა ეს სახელი. ამბობ რომ 90-იანებში ხელფასი საათში 60 თეთრი მქონდაო. ვამბობ. რატომ 60 არა, 60 არისო, 40 თეთრი იყო. 40 თეთრი, მეთქი ისე გამაჩერა, მეთქი რას ლაბარაკობო და 40 თეთრიო. ღამის საათები იყო 80 თეთრი და დღის საათები. დღის საათებში 40 თეთრი იყო. 40 თეთრი იყო საათი, კი ბატონო და ხელფასი გამოგდიოდა მხოლოდ დღის საათები თუ გქონდა. გამოდიოდა სადღაც 12 ლარამდე. 12 ლარამდე. აი ინტერესი მკლავს სათხარჯავდი ამ ხელაფულს რა. აი მაგალითად ახლა რომ გაგეზარდა შემდეგ და აი ლარი გაგიხადეს რაღაცა საათში ხელფასი გვერდზეც აღარი ხედებოდი ხო უკვე ეს ახლა 50 ლარამდე აი ესე და
Vergsnop. Arăt, Lari Agan Maxos, magram, ragață periodii, orom, orasot, hmotslaș, orasot, hmotslaș, orasot, hmotslaș, orasot, hmotslaș, orasot, Neha Lulustan gadava, ce mi-a dat orola asta? Copilit orola. Copilit orola, arată armon. Profesit inglisuri, e ni specialisti. În perioada ce draga Vinicioda inglisuri, șenis garda, da, americi se ucis garda, ghide cu ca nașii mai interes. Ce am masavlebe? Ce am masavlebe? Nu sunt adamians cu codniat inglisuri. Ho, da, ahla, uke pe urma iti se sali. Ho, computer de inglisuri, cum nici nu leva nimaș. Computer iti se odi? Ok. Tita, ca să șefe, te se computer inglisuri. Ce am de nicunda, hel pasitul. Ai se armax, albat, da, ahla, bi terti da inglisuri. Omagram, computer da inglisuri, romit sodni, da Excel, da Word, da Word, da Word. Ce am plebis tam sa hurhe, da. Ai se va hobdit holme, mașința. Mașința, da, mașința, da, mașința, da, mașința, da, mașința, da, mașința, Rogor are egg maxus, egre, anu, vese. Ho, pankari, caseta și... Ara, egg ar maxus. Ho, zan, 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 patara, va. Șeni to role birogori, ho, hei, smugui, ho, arga ich sene, frans. Ძალიან კარგი პერიოდი იყო და ხეცაღან აღნიშნე ყოფილი ტოროლა. ყოფილი ტოროლა, ეს ვიხუმრე რა თქმა უნდა. ყოფილი ტოროლა არ არსებობს, კი ბატონო. გავიდა 20 წელი დაახლოებით, ხო? და დღემდე ყველა გცნობს როგორ ტოროლებს. ანუ ჩვენ აქტიური ტოროლები ვართ ახლა. აქტიური ტოროლები ხართ, კი? კი ბატონო. ამიტომ არ არსებობს ყოფილი ტოროლა. ყოფილი, ხო კი ბატონო, ტერმინი. კი, ყოფილი ტოროლა არ არსებობს. კატო. გარდა ტელეწამყვანობისა, იმ დროს მომღერლის კარიერასაც მიხავი ხელი. Ici rau bro. Hai, nache rogori, aplaudismente, vi ce mogă ebne. Ici rau, es rulet ce-am trăit mohta, umbralot, meda giga, mega brovdit, mica brovdit. Da, ragaz giga sa nu cauți sa și mega brovdit, ragaz poezii sa ramo conda. Ai se tragat să vii cu ce o A, gad mă uigat, es Paulo Iașulis, lexem, scrambuli, da, ciao, Jack, terci. Hada, avarce te spiramide, bito, uțam giga, și eu în hedera, ragaz moment, hort, Avem greut, studia s-a și eu, nu-mi scobili, da, este un experiment, da, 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 როგორ ფიქრობ, იმ დროის, ანუ იმ დროს სიმღერა პირამიდები უფრო პოპულარული იყო თუ პირამიდა შარულები? Არა, სიმღერა პირამიდები. სიმღერა პირამიდა. თუმცა პირამიდა შარულები მაგას. შარულებიც ხო პოპულარული იყო პირამიდა შარულები. კი, მაგრამ ის უფრო მანამდე იყო ალბათ. ძალიან კარგი. Ну, მრავალ მხრივი ნიჭით გამოირჩევი, აღნიშნეთ წამყვანი მომღერალი, იყავი ასევე ცეკვავი ვარსკვლავებში. ასევე მსახიობიც ვიყავი, კი. იქნებ ვირა ვარ ყველაფერი ერთად. ხო, სადაც ისე მაგრად იცეკვე ჩეკ. Да, საეჭოდ ლაპარაკობ წარსულ დროში. ხო და რაღაც. А, нахე თავიდან დავსვა. Като, მრავალ მხრივი ნიჭით გამოირჩევი, წამყვანი ხარ, მომღერალი ხარ, ეს ცეკვავი ვარსკვლავებში ხარ. Კი. ხო, რას რო ვილაპარაკოთ ახლა? მე ვარ რაც ვარ. რაც ხარ? გოჩა ჩერტკოევმა გითხრა, ყბა ჩამომივარდაო, რომ ნახე შენი ცეკვა. კი, და ესა უწია. ხო, არა, შენ არ აგიძები ეგ ყბა. ეგ მე ჯაჯანიზემ ისე ისეკვა თვითონ აეძია გოჩას ეკნა, ფათაშორო შენი ცეკვის მე. ახლა მითხარით, რაიმე ხიარული ამბები თუ გახსოვთ. გაიხსენებთ, კარგი იქნება, იმიტომ რომ სულ კითხვა პასუხის რეჟიმში. აი, რომელიმე? Tu ar gata? Ერთ-ერთი ალბათ ყველაზე გამორჩეული იყო ჩვენი კონცერტები სპორტის სასახლეში. Აჰა, საინტერესოა. Რომელიც ანშლაგით მიმდინარეობდა და იყო გათვლილი, არ მახსოვს ხა ზუსტი რაოდენობა, მაგალითად სიტყვაზე ვთქვათ ხუთი კონცერტი, მაგრამ კიდე ხუთი ზემოდან დავამატეთ, იმიტომ რომ მოთხოვნა იყო დიდი ძალიან და მე პირადად თავს გრძნობდი ეგ როგორც ბიტლზების წევრები, ხო იცი როგორ სვავენ მანქანაში და ეს ძალიან ბევრი თავყანის მცემელი მანქანაში მანქანაზე რო უყავენ ხელებს და ბაგაბუგი რო არის, აი ესე ვიყავი ზუსტად და დაცვას გამოვყავდით. და დაცვას შეღავდით. აი ესე პირდაპირ მანქანაში გსვავდნენ და ძლივს გადიოდა ის მანქანა მოკლედ იმდენი ხალხი იდგა გარეთ და ეს ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა ყველას კიდევ ვარტყელ რო ესე გუყარეთ. ხო, კარგი დრო, ესე შე რო იკითხე იმ ხიარული ამბები გაიხსენეთ, ხო?
ai rogekit, ha, ramesevdi, ani ga ixene, ramesevdi, persoan ga ixene, ai chiarul, ovelit, ai rogat pe dnie. Ai sukit hulop holme, ai rodesat smak period ze guax holme, rigstum reptan saubari, ratomi, cum aștept că nu este igre. Anu, egre, camurceuli, argi, miuha, da, sunt mașini, ca să le meti problema ei, ho, anu, opit, o să zici, tu idri ahla, magna, da, to-i, ho, eget, tu nu. Muhti, modi, da, halki, scanza, anta, de biti, iar maxo, s-ar certi, sudi, mesiji, negativuri, an, lanzua, an, raga, se stiu, ar opit, emoții, ar azi, s-ar modi, da, ma, urebli, scanda, și să vom să trends, knidi, tam, ganz, ho, vezi, da, nu, grat, mamă, da, pune bril. Ca și de. Ho, scoata, ho, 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 mașinu este aici, ragața, bitlzebis, ceuri, megona, avio, halchizan, halchizan, uardi, tu, uarhart, tresat. Ai sport, isa sa hles, roșia, se ptreșiram din germen. Ei, ca sa arabune privat. Ai malo, ba și ho, e zani, ai arabune privat, tu li-am bavia, da, n-am bivat detahtorul. Tumca! A, ce e, Adamiani, am usul. Romelit, zah, și am cvela pers, mi va ketep dio. Ai gat. Ho, anu. Vinaris. Ai șemua da tu, ravici, tau pirispirat, raime, sa gat, tau. Mobzandi tu se izleba, mobzandi. Ta-ta-ta-ta-ta-ta-ta-ta-ta, gamar joba. Că poți să-mi șemeri te bie, sa gat, ora, miuar de basi, uge, ies, mamu ca pierica un comic zonă, ho, gai, go, guebo. Dogona, ca ce mo lama zebo, angelo zebo, da, hatulebo. Pilisel torolem, mi este lebaba, bagdateli, bolo cancara. Dogon, hat. Ce nivră, stavat? Te dragă, mă zic. Nu s-a gândit, că studia și sunt cele mai mari. Ho, tavi, bata noi, za bolo cancara. Tu rau, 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 bolo cancara. Eha, momis minet. Eha, uite, că mi-a ahalit televizia, si șire wikide, ucum zic, ara, sa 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 Tavi da, Davi scapte ase, gogo nebo. Are am acuse ca jur sa șoale, ba televizia, ca sa finanțuri probleme, da, prime show-ul sa încoane biluarie. M-am dagamat eft. Mă gândesc, ia-ți biluarie, da, anarhie, gona, ca uram de ricarta, da, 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 individual, ratrum ca Davi, da, zia straspin. Zico, zico, minda, ce mă ocro gogo, ce mă guru logogo, me minda, ce roiho, gadați-se mă, suaketep, sargat, vot, sa ați gava, șoade, schovelepse. Da, și ni crebi mant. Samhani, am etapze, schovele bi sașoale, barguax, dar mi-e da ghișne bi druie bi te zeci. Lulu zerasi. Lulu, Lulu, ce mi-e angelozul, Lulu zerasi, avocat, nu, no, talk show. Sadat, kamar jobus, kade e ceba, bina. Bina teritoriul ăla sadic neba. Ra? Teritoriul ăla, bina sadic neba. Kato, sad schovrop șen. Veraze? Ho, mama dic, veraze i neba. Aha, televizii, dați sua gartue, tac. Cartul, tigra, gata, tigra, gata, tigra, gata, tigra, gata, chatolet, magari camere, bisco, tigra, ce televizie. Tamate, biti, detalii, ze tu, da, ce treba, ce mta, da, contact treba. Me producer, ce mta, zina, scolme, handa, kada, me mumțelet, Facebook se. Rogoru na mog zevnut, Facebook. Jimmy, masaj, este vor Facebook. Masaj, sa tu achete, masaj, da, ba. Mobisire, raga. Islanders. Cinuri, cinuri. Bagdaturi masaji. Raga, da, ce masaj, na velodot, momoval, ce mi-a spus. Ata sunt dacă vă cheto. S-a prizut fondul din tavari creba, ata s-a rasilat. Gat, e ca. Se gimindă, ahali s-a hebit, se hanat. Da, ahali s-a hebit, gimindă, mă regogi, ahali s-a stombit, cu arga promenie. Bagat sau. Tavad, tavad, draga, da se mi s-a panic nebiga. Tavad, mi da, dilis gata se mă rătoi, o tu arcea mezina. Magrab, ca gauca, mierde, mi da, ca mehu, este în geabă, uita, ai coane, ai coane, da, eroticul gata se mă stau, coane. Rating, romar, condes, eroticul, hame de ușor, eroticul. Rating, romar, condes. Las de weze, tu are cineva de aici, dar de weze. Poți să-mi coane. Rating, switchiva. Raime, ahiareba, tu mă ghipovem. Ahiareba, ca șen, patara ba ușoară, aracțe, vei trova, ce-mi gata se mă scuza, treaba tu. Snobistul, urgil gata, ce-mi gata se mă, nominația și camera ciocului, nugzar, ergemelizi, sacoareli gata se mă. Rodesat, rodesat, mi-e mama ce-mi schitre, mamico, ce-mi gata se mă, tu mă ghipovem, am intrat, hodi, mamico, muhse, da, ce-i da, drei, da, mama, agarda, mi-e zahod, jabada, mi-e zahod. Mami spine, ai șobliu, hare și tu, gheba. Bagdad și alba. Ei, Bagdad. Ula mă zesc cu treși. Ei. Mand gaua că te gata se mă vin vinaris. Da, tu te vei cați de aici, ne sme ore de Im droindel show business se rasit cu ex. Cati lui bai, cu arga, sos cato, raga, ci lui bai, cu eseni, roța video de holme. Mi sa eteroși, ce bodi. Da, santli șuc se oamontajem de gata se mă. Iți tu e. Ho, santli șuc se. Vei mi-o câte am cum rămas.
Sătli știu că se va montaje bine. Imdră. Este că șuki noi cu sătli știu că n-am dat gătă șuki. Vite n-ați reascunut mai ceva bine să așteptăs. Să ce urtă? Imdră ideali show business îți ar moment greu liber. Mai n-am mitom micure. Zic o weir mitstop. Mitor o romart skill azi mă pare bună colbe. E terșina magi de varuțândi. Modi ert a deha gogue bocada vigot. Selpiro, susa capan azi mihtes winda carga. Da vizet pa uari. Chimi, fata șoris gogone mă ramit răsiți, da s-ați greșit, să am șemă huidodi, ai imaso, imcatso, tu axenepso, babuacem, babuacem, zic o get coda, cato mitra, cato itzno dahlos, babuacem, fata șoris, pirueli talk show ustam guanico, tavis troze, sațhans, ho, șprotis, tarigze, roșeche, da, trebuie schide culina din gaza, mi-e cremă dacă nimeni, pare arceche, da. Polos, gogue, bă, amida rogit, ha, televizia uke, ce-am ocalit pe bule, da, divani girceu, da, tu scami, rodaci de. Divani, da, da. Romele, nu-l șent cu ei? Mere, modi, momiki de heli. Modi, voi da, gemi, da, te sacheta. Modi, tu ai avut ideea, iar voi. Acheda, gemi, acheda, țaua, da, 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 Pactarea mi-a dat nevoie, așa mă tăvazeva. Gogonebe, mod de a mă curebeli, dava brunot, tkbil mogonebepshi. Orolebis simghera kide vertkhel mogvasmenine. Chvens da chvens arachelobur maqurebis. Komaritnebit cinaqdegi. Sato art. Madlova mida gadagikhadot mobrzanebistvis, zalyan gamikharda, akhla ktkhovt chveni patara scena daiqavs.